მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ორაკულის გაშლა, საჯაროდ უნდა გაიშალოს თქვენთვის ორაკული ოშოძენ ტარო. ასეთ თემაზე, სად იმყოფებით, ფსკერს ქვემოთ, ფსკერზე თუ ზედაპირზე, რას ნიშნავს ეს? ცხოვრებაში ხდება ხოლმე, რომ ხან ზედაპირზე ვართ, ხან ფსკერს ქვემოთ, ხან ფსკერზე. ეს ალბათ უმრავლესობას გამოგიცდიათ, ესეთი მდგომარეობა. იშვიათად ვისაც არ გამოუცდია ეს. ხან ჯანმრთელობის პრობლემა გვაქვს, ხან პირად ცხოვრებაში არ გვიმართლებს, ხან კარიერულად არ გვიმართლებს, ხო? ზოგჯერ გონია, რომ ფსკერს ქვემოთ ვართ და ვეღარ ამოვალთ იქიდან. მაგრამ სულ ყოველად გონიათ. მაინც ამოვდივართ. იმიტომ რომ თავარია, რწმენა და იმედი. და უბრალოდ სიცოცხლის სიყვარული. მოდით ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, ორაკული თქვენს მდგომარეობას. სად იმყოფებით? ფსკერს ქვემოთ, ფსკერზე თუ ზედაპირზე? რა განცდებში ხართ? რას განიცდით, როგორ ნერვიულობთ, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა როგორია ეხლა, თქვენი რწმენა, თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ბრძოლის უნარიანობა და ნახოთ თქვენი მომავალი როგორი იქნება, ხო? როგორ ამოხვალთ, აი ამ ფსკერიდან თუ ფსკერს ქვემოთ ზონიდან, აი ესე ფსკერს ქვემოთ ხომ არის რაღაცა, ესე მინუსები უკვე, ხო, მიდის მინუსები, აი მინუსებიდან ამოსვლა. ნახოთ, შეხედოთ, ამოვარდა რაღაც არკანი. ნახეთ, თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. თქვენი ემოციური მდგომარეობა, რამდენადაც ოშოძენ ტარო მეტყველებს უფრო მენტალური მიმართულებით, მენტალურ სფეროზე, ჩვენს აზროვნებაზე, ჩვენს სულზე გველაპარაკება და გვაწვდის ინფორმაციას. თუ რა მდგომარეობაში ხართ ეხლა? თქვენ განიცდით მარტოობას, სულიერ მარტოობას. თუმცა გინდათ სიყვარული, გინდათ ყველაფერი სიკეთე, მაგრამ არ არის. კარგით, ნახოთ აბა. მოდით აქ ესეთი სქემით გავაკეთოთ ჩვენ. ფსკერს ქვემოთ, აი ესენი იყოს ფსკერს ქვემოთ. ესე. მარცხენა ხელით ვიღებდი ახ, იმიტომ რომ მარცხენა ხელი უკავშირდება ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს, რომელიც პასუხისმგებელია ქვეცნობიერზე. ეს არის ფსკერს ქვემოთ. შემდეგ ფსკერი. და ზედაპირი. ეხლა გაიგებთ თქვენ სად იმყოფებით. ფსკერს ქვემოთ, ფსკერზე თუ ზედაპირზე. ეხლა ამოვატრიალოთ ყველა. ფსკერს ქვემოთ არ ხართ. არ არის ეს ის მდგომარეობა თქვენი, რომ ითქმოდეს, რომ ეს არის ფსკერს ქვემოთ მდგომარეობა. თქვენ ხართ უფრო ფსკერზე. ფსკერზე, სადაც ჩანს თქვენი გამოფიტულობა, დაღლილობა, ემოციური გამოფიტულობა. და რაღაც ფიქრობ თითქოს აქედან ვერ გამოხვალთ. რაღაც ისეთი ჩიხია თითქოს, იმიტომ რომ ენერგიის ნაკლებობას გრძნობთ. მაგრამ ნახეთ, ცხრიანი ციფრი აქვს, ცხრიანი სამყაროს ციფრი.
სამყაროდან მოდის თქვენზე მადლი, სამყარო გეხმარებათ. ენერგია მოდის თქვენზე, უნივერსალური ენერგიები, კოსმიური ენერგიები. იბრძვით, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ბრძოლა როგორია, იცით? აი, აგრესიული ბრძოლა. ხასიათი გეცვლებათ თითქოს. არა, მეც მინდა სიცოცხლე. მეც მინდა, რომ გავაგრძელოთ ჩემი არსებობა, ნუ რაღაც აი ესეთი შემართებით. იბრძვით. მოდით ეს შეცვალეთ, ეს თქვენი განწყობა, სიყვარულით შეცვალეთ, მიუდექით აი ამ თქვენს ცხოვრებას, იმ ბედს, იმ ბედის წერას თუ ბედის ხაზს, სამყარომ, რომელიც გარგუნათ თქვენ, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სულიერი განვითარებისთვის მოხდა. რაც მოხდა ეს ყველაფერი. მოახდინეთ გადაფასება, რატო მოხდა ეს? აბა შეეკითხეთ თქვენს თავს. რამე ზედმეტი ხომ არ მოგივიდათ, თუნდაც რაღაცა ბევრი სიხარული მაგალითად, იმიტომ რომ სამყაროს უყარს ოქროს შუალედი. როცა რაღაც დიდი წარმატება მოდის ჩვენთან, ხო? ძალიან ძალიან გვიხარია, რაღაცა თავში გვივარდება, პატივმოყვარეობა გვემართება და ასე შემდეგ. აი ამ დროს უკვე სამყარო გვჯის თავისებურად და მოგვაქანებს ისე უკან. ასეთ დროს ჩვენ ვერ ვაბარებთ აი ამ გამოცდას. ეს არის ერთგვარი გამოცდა. წარმატება, წარმატების მოვარდნა, ეს არ არის, ეს პასუხისგებლობა ადამიანისთვის, პიროვნებისთვის. ეს არის ერთგვარი გამოცდა სამყაროდან. აბა როგორ დაიჭერთ თავს, როგორ დაიჭერთ თქვენს გრძნობებს, თქვენს ემოციებს? თუ თქვენ გაწონასწორებულად მიიღებთ ამას, თუ არ აგივარდებათ თავში, თუ არ დაიწყებთ გარყვნილ ცხოვრებას, თუ არ გამოიყენებთ აი ამ მადლს ცუდად, გესმით? თუ არ გამოიყენებთ ცუდად და თუ არ დაამახინჯებთ თქვენ სულს და თუ სულს თქვენ სულს საშიშურებაში არ ჩააგდებთ, ანუ საშიშურებას რას გულისხმობ? გამბარტავნება, განარკომანება, გალოთება, უზნეო ცხოვრება, სიძვა, ნუ აი ასე შემდეგ, ხო? თუ თქვენ სულს საშიშრება არ შეექმნება, აშინ შეგერგებათ ესეთი წარმატება. მაგრამ თუ დაიწყებს თქვენი სული გაბუჯებას, ხრწნას, ასე ვთქვათ, სამყარო თქვენ ამას არ გაპატიებთ. ფსკერზე, თქვენ ხართ ფსკერზე და არა ფსკერს ქვემოთ. ანუ თქვენ გაქვთ კიდევ შანსი, რომ უფრო ადვილად ამოხვიდეთ. ფსკერს ქვემოდანაც ამოხვალთ, მაგრამ უფრო დიდი ხანი მოგინდება თავად ამოსვლა. და ფსკერზე რო ხართ, უფრო ამოხვალთ. აქ ჩანს რაღაც ისეთი მოვარდნილი წარმატება, გაქვთ ისევ შანსი. შეიძლება ითქვას, ხელმეორედ მოგიწყობთ სამყარო გამოცდას. ხელმეორედ. ვნახოთ აბა ამ გამოცდას როგორ ჩააბარებთ. აქაც არის წყალქვეშა დინებები. ეს არ არის ისეთი არკანი. ნახეთ, თქვენი თავი გონიათ ყველაზე ყველაზე ბედნიერი. თქვენზე ბედნიერი ადამიანი არ გონიათ, ხო? ამხედრებული ხართ ვეფხვზე. ვეფხვი, რომელიც ძლიერია. რაღაცა პერიოდი იგრძნობთ ძალას, ენერგიას. მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ ვეფხვი მტაცებელია. და შეიძლება ჩვენი ერთ დღეს მოგიტრიალდეთ და დაგლიჯოთ. არ იცით თქვენ, რა დროს გაიღვიძებს მასში მტაცებელი გრძნობა. ამიტომ ფრთხილად იყავით. ამ შემთხვევაშიც ფრთხილად იყავით. ამ შემთხვევაში მაინც გამოიყენეთ ის თქვენი გამოცდილება, მწარე გამოცდილება, რომელმაც თქვენ დაგძირათ ფსკერზე. რა შეეხება ზედაპირზე ამოსვლას? ზედაპირზე თქვენ აცნობიერებთ ამ თქვენ წარსულს ძალიან კარგად. სხვადასხვა დაფიქრდებით ხოლმე, ფიქრობთ და თქვენ თავს ეკითხებით, რა იქნებოდა, რომ ასე მომხდარიყო, რა იქნებოდა, რომ ისე მომხდარიყო, მე ხო ეხლა ესე არ ვიქნებოდი, რა იქნებოდა, რომ ისე, ხვდებით, ხო? მაგრამ ეს არაფერს არ მოგიტანთ. ფიქრებში ატარებთ თქვენ მეტ დროს. გაქვთ შანსი კიდევ და კიდევ გეუნებით რაღაც ახალი ცხოვრების, ახალი ნულიდან დაწყების ცხოვრების, ნულიდან დაწყების პერსპექტივა გაქვთ. ნახოთ. ზედაპირზე ამოსვლა, როგორ ხედავს ზედაპირზე ამოსვლას?
შინაგანი ხმა, თქვენ რამხელა სიბრძნეს შეიძინეთ, რომ იცოდეთ. რამხელა სიბრძნეს. აი ეს დაძირვა, ფსკერზე დაძირვა იქნება თქვენი სულის მკურნალი პირდაპირი მნიშვნელობით. რა შეცდომების დაგიშვიათ ხო, იმ ყველაფერს ისე გააცნობიერებთ, ისე გაცხრილავთ თქვენ საქციელს, რომ აი თქვენს თავს შეხედათ როგორც საპირისპირო მიმართულებიდან, ესე როგორც კულისებიდან ისე. ვნახოთ, ზედაპირზე ამოსვლის თქვენეული, აი აუცილებლად უნდა გაუშვეთ ფაქტიურად ამ წასულს, უშვებთ თქვენგან ყველანაირ აი ნეგატივს და რაც არის დამძიმებული თქვენი სული. გაქვთ შანსი, შანსი გაქვთ, ერთი დიდი შანსი გაქვთ კიდევ და არ უნდა ამას ბევრი ფიქრი, უნდა დაინახოთ თქვენ ეს შანსი აუცილებლად. თქვენ ზურგს უკან არის, თუ მიტრიალდებით დაინახავთ, თუ არ მიტრიალდებით და თუ ამის სურვილი არ გექნებათ, ვერც დაინახავთ. ნახოთ აბა რა შანსია ეს. თქვენ უნდა გაარღვიოთ ეს ბორკილები, თქვენ უნდა გაარღვიოთ ეს დათრგუნულობა. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. მე ამბოხე ადამიანი, რომელიც ფრთებ გამოსხმულია, ნახეთ. ფრთებ შესხმული ადამიანი, რომელიც არის უფრო გაძლიერებული. თქვენ გაძლიერდებით სასწაულად. თქვენ ძალიან გამდიდრებთ აი ეს გამოცდილება. ეს ერთგვარი სტრესული მდგომარეობაა თქვენთვის. რასაც ეხლა, რა პერიოდსაც ეხლა თქვენ გადიხართ, მაგრამ თან ამავე დროს თვით შესწავლის და საკუთარი თავის შეცნობის პერიოდი გაქვთ. ეს უკვე ძალიან კარგია. შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი ეს პერიოდი, დაძირვის პერიოდი არის თქვენი სულის კურნალი. თქვენ უფრო დააფასებთ წარმატებას, უფრო დააფასებთ სამყაროს მადლს. ერთხელ გითქვამ სამყაროსთვის მადლობა, როცა თქვენ წარმატებული იყავით. როცა თქვენკენ მოდიოდა ფინანსური ნაკადი, ერთხელ გაგხსენებიათ ღმერთი და მადლობა გითქვამთ მისთვის. აი ეს არის ზუსტად. ვივიწყებთ ხოლმე სამყაროს მადლს და სამყაროც ასეც პასუხობს. სარკისებურად, უმადურობა უმადურობით, მადლიერება მადლიერებით. იმიტომ გეუნებით ხოლმე, რომ მადლიერება გამოხატეთ, რომ უფრო კარგად იმუშაოს ტარო. ეს არის აუცილებელი მადლიერება იმ სამუშაოს სანაცვლოდ, რასაც ტარო გიწევთ თქვენ. თუნდაც ჩემს მიმართ გითმობთ დროს, მე მსიამოვნებს, კი როგორ არა, მე მსიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა. მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ მე ვგრძნობ, რომ თქვენ მიყურებთ, თქვენ ბევრი ხართ, მე ამას ვგრძნობ. მე არ გთხოვთ თქვენ მადლიერებას, უბრალოდ თქვენ უნდა გქონდეთ აი ეს მოთხოვნილება, რომ ნებისმიერი ინფორმაციის, სასარგებლო ინფორმაციის, მით უმეტეს როცა არის ხო, სასარგებლო ინფორმაციის, ეს არის გაფრთხილება თუ რაც არის, მადლიერება უნდა წარმოთქვათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. სად იმყოფებით? სკერს ქვემოთ, სკერზე თუ ზედაპირზე. ყველაფერი კარგად იქნება, გონივრულად თუ მოიქცევით. და აქ გამოჩნდა, მართალია სწრაფად არა, დღეს და ხვალ არ მოხდება ეს, მაგრამ საკუთარი თავის საქციელის გააზრებით, გადაფასებებით და საკუთარი თავის შეცნობით თქვენ რაღაცას მიხვდებით და სწორნაბიჯებს გადადგამთ. არის პერსპექტივა, არის კიდევ შანსი ახალი წარმატების და აქ უკვე ფრთხილად იყავით, ფრთხილად გაიარეთ ეს გზა. ყოველი წარმატების დროს წარმოთქვით მადლობა, მადლიერება ღვთისა და სამყაროს მიმართ. რამდენადაც წარმატება ისეთი რამეა, ეს არის ნამდვილად მადლი. ადამიანი სხვადასხვა დროს გვეძლება ეს წარმატება. ზოგს ისე დროს მოგდის, რომ საერთოდ არ ვიცით მისი ფასი და ის სწორედ ამ დროს
ესეთი წარმატება არის ჩვენი გაკვეთილი, განსაცდელი, რომელიც განსაცდელად გადაიქცევა ხოლმე. ვერ ვიყენებთ შანსს. ეს არის გაკვეთილი. მოკლედ, ესეთი იყო ჩვენი საჯარო გაშლა, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მსმენელისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვიმსჯელოთ, ჩავუღმავთ სიტუაციას და მივაგნოთ ჭეშმარიტ მიზეზებს, რატომ აღმოჩნდით ფსკერს ქვემოთ, ან ფსკერზე. რა იყო ამისი მიზეზი? და ფსკერიდან ამოსვლის საშუალებებიც ვეძებოთ, ხო? ამაში ჩვენ დაგვეხმარება ტარო. ჩვენ ასე გვეხმარება ტარო. ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული. ვისაც სურს, რომ მიიღოს აი ესეთი გაფრთხილებები, დამირეკეთ აღნიშნულ ნომერზე, რომელიც გითხარით ცოტა ხნის წინ. კარგით, შემოკარგებო ახლა მე თქვენ დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, მშვიდობიანი და ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა არ მოკლებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.